ნეპალიც უნდა შეგვაშინო, ნეპალი კი არა, აი გულწრფელად გეტყვი, ხო? აი არავის მაგათი, არავის ფიზიკური განადგურება არ მეწყინება. და თუ ივანიშვილს ბენზინს გადაასხამენ და ცეცხლს წაუკიდებენ, მე ეს არ მეწყინება. აი გულწრფელად გეუბნები მაგ. უმართავი ხალხი, ჩვენ ვნახეთ ნეპალში რაც ხდება. აი მაშინ მართლა ვეღარ გაასწრებენ ქვეყნიდან. ისეთ ძალადობას მიიღებენ, ნეპალი მონატრებიათ მერე რა. გარანტიას უკეთებენ საკუთარ თავს, რომ მოხდება ნეპალი. მართლა ზუმერების რევოლუცია დაგვხდებათ ოთხში. და მერე უკვე ნეპალი მე ნეპალი ესე მონაგონი იქმნა. ნეპალში რაც ხდებოდა დაადევნებთ. კი. აა, მოდი ნეპალია. ხო, მე მაგალითად მომხელარ ეგეთი სცენარის. ესე სრულდება ხოლმე რეჟიმი. ჩვენ რატო მოგვაქვს მაგალითად ნეპალის მაგალითი და ეს შემდეგ ეს არ არის ადეკვატური. რა, კარგად დამთავრდა ყველაფერი. ჩვენს ვითომ მთავრობას მინდა მივმართო, გადახედეთ რა ხდება ნეპალში. მე არა მგონია რომ ჩვენ ნაკლებად ღირსეული ადამიანები ვართ. და ბიძინა ივანიშვილს დაჭირდეს, აი როგორც ნეპალში მოხდა, ვერტმფრენზე თოკი ჩამოკიდება თავის ვერტმფრენებით და ქვეყნიდან გაქცევა. ეს იდეა ბოლომდე გადაამტვრა რუს ბიძინას და მე მივმართავ ეხლა ქართულ ოცნებას. თქვენ კარგად ნახეთ რა მოხდა ნეპალში. შიშით შეპყრობილმა ივანიშვილმა, იმიტომ რომ ხედავს რა ხდება ნეპალში. რომ ეს ხელისუფლება კინდის ზღვით არ გავაგდოთ სახლში. ჩვენ ვნახეთ რა მოხდა ნეპალში.